Si ჩემს საჭმელს ჩები ბაქსი ამ შემომ აი შემი შემოახედა მაყურებლებს ბაქსი ტიაყალელივაქსი კიდევა გაიძერე ჯამა აი ესეთი ბაქსი ყავს ჩვენ ძენ აი ბაქსია საყვარელი და ლამაზი ბიჭი და ბაქსის ძალიან უყვარვართ ჩვენ. საიდუმოა გმაქსი ძალიან პატალა და კარგი ჯაღლი ვაქსი. მაქსი მოვიდა ჩვენთან ფოჩი. მაქსი ჩამსაჭმელს. აი მაქსი როგორ ჩამსაჭმელს. საყვარელი მაქსი. კაი მაქსი აბა. ჰე, აბა, კარგა ჭამეს ნუ საჭმელი. და დამთავრებული დამახვა და თეფში.